გაუქმდაში. გამარჯობათ ხალხო, მე მურთაზ მჩხერელი, გრიგალ თემქელი და შენ ბიჭო ამან ნიკუშა ფეხაძე ვართ. Discord-ში რა, არავის და არ არის, პროსტა ესე ქვია რა. Discord-ი არის. კაი, მე ვხსნი ამას. თვითონ ქორდი სად არის? მე ვხსნი ამას, თქვენ ირჩევთ ბიჭო თქვენსას. კაი. კაი, მიმიგდეთ ძვირიანი ყველაზე. AK. კაი. მითხარი მორწმუნ. მე არ მესმის ახლა აქ რა ხდება და აი ჟანგიანი კონტეინერი გახსენი 12 დოლარობს. ზევით? აი ეს? ზევითებს ხსნი, ხო? დავაი. მურთოს სახელზე დაგვარძე ხალხ. მურთაზ იოსებაშვილზე გაიხსნა. ერი მოღვარდ ეს. არ ვიცი. რა ღირდა? ვსო, ჩემ სახელზე არაფერი აღარ იხსნება ხალხ. შევწყვიტე ოპენინგები. მითხარი ნიკუშ. C4 გახსენი ჯესტერი, სამი ცალი. ზევითადი? სახელები ცოდნია ბიჭო შენ. C4 ქეისი აგე? ქვემოთ ჩამოდი. ბიჭო, ქვემოთ ხედი, ქვემოთ, აი. რიგშია, მესამე. C4 ქეის ჯესტერ, ჯესტერსაც წაიკითხე. თუ რა ჯესტერი ამას ქვია მორთო ჯესტერი. I am molds. არა, კაი დააგდო ეს წესით. არა. გრიგალ მითხარი აბა, ყურძგუ. ჩემი ყუთი. გრიგალას ეისტერი ორნახევრიანი ჯესტერი. ორნახევრიანი რაო? არ გაიმართლა ბიჭო. მაგრამ ნიკუშას რო სამი გაუხსენი, შენთვისაც აი ვინჩესტერია, ერთ როლაში მოკლავს. ჭამას შეიძლება რაღაცა ძალიან ეს მე მგონი კაია ბიჭო. კი, ფერი კაი ჩანს. ეს ნიკუშას სახელზე მინდა გავხსნა ქალთა გულთამპყრობელ ეს. ტიპი რასპუტინი ბრატ. ვახ ჩემი. ბიჭო, ეს რაღაცა ძალიან ლამაზი გლოკია. ვახ შენ. ოხ შენი. შენ ნიკუშ. აჰა, აგე? აქაც კი დაიპყრო გულები და ვერ გამეკრევე, ორ მაგა და სხვას მიცა. აგაშენე. მთავარი არ დაგვაქციო და შენ იმას არ დავეძებ, იქნება. არა ბიჭო, ყველაზე ძვირიანი მარჯინი ვიყო. ხო, სიმართლე თქვი რომ იფიქრე რომ დავტოვებო და მაინც შეცვლა. არა, რატო წააგეთ ჩემი? ბიჭო, რამდენჯერ უნდა გითხრა მორთო რომ ნუ ხარ ბიჭო ესე. გადადი. არა, რატო წააგეთ, რატო? ჩვენ მოსაგებად ვართ მოსულები. ეს გართობის წესია მორთო? კაი. ხო. აა, მოიცა გათამაშება შევახსენო ბიჭო. მე მეძინება და მას ბოდავ თვითონ არ ვიცხვდები. ორს თუ შეიტანთ USD-ს ჩემი პრომო კოდით AKEBSTAR, აგერ გამარჯვებულებს ხედავთ წინა გათამაშების, 250-იანი ეს ხელთათმანი თამაშდება. რენდომი არის ვაფშე, როგორც კი შეიტანთ, ეგრევე უნდა ამოვარდეს და ეხატოს ეკრანზე რომ მოიგეთ. იცოდეთ რა, მერე არ თქვათ რომ აკებსტარაო ბიჭო, პროჭიე თავის ძმაკაცებზე ათამაშებს მამსკინებსო. ეგეთი რამე არ არსებობს, თორე გავათამაშებდი ჩემს ძმაკაცებს. მართლა. გამითამაშე აბა ერთი ჯაყვა. რა კი? კაი, მურთო რასაც ირჩევს, კაროჩე იმას ვხსნი რა. აჰა. მე არ ვიცი შე ჩემ. ესე გიჩერებ, თო, რომელიც მოგეწონება. გიგრძნობს, ანუ აქედან იმენა? აი ამას აირჩევს ხალხ. მოიცა? აი ამას. აი სპრინტ ქეის რო არ ხო, ეგ ჩემი ლეგენდა აი ლეგენდა ვარ ბიჭო, რა მაგარი ვარ, რატო ვარ ესეთი მაგარი? რეიზა დავიბადე ბიჭო, ამ ფერი მაგარი ბიჭო. მიდი ბიჭო, აბა, მიდი. საშინელება ხარ მორწმუნ. მაგარია USP. რატო 11 დოლარი ცუდია ბიჭო? სულ არაფერს არ ჯობია ბიჭო. არა, ახ ჩემი. მურთო, იმენა წაგვაგებინე ყველაფერი, რაც კი გაგვაჩნდა ცხოვრებაში. აღარ შემოვალ ძმაო, არა. აღარ შემოხვიდი რა ვაფშე გავაჯვარ. ვინ არა ეს? აო? ჰელიოსას სახელს გახსენი აქაც? ალაგე. და დავშენდით. ო ვოუ. ეს მე დავაგდე ძმაო. კაი. ბიჭო, კაი. აუ, ხალხო, ხო არა ხო წუთში იმენა 10x-ის მარჯვნივ. აუ, მოიცადე. აუ, დააქამბექე რა. მიდი რა. კუმბექი შეჩემა? ხო, პიკნიკ ქეისი გახსნა და რა ის დააქამბექებს ბიჭო ეს. ხო, ფლიპი რა. გახსენი აბა სხვა რამ. 100 000 ღირს. ჩემი დედა. ხო, დავბარისრულო ჯობია ამიჩეს. არა შენი გადავიდა პროფიტში რომ მიდიხარ, ეგ სხვა თემაა, ბრატ. აჰა. თქვა თუ არა ეგრევე წაგვაგებინე. კი, როცა ერთს ბიჭო და 44 ჩააყუჩე ჯიბეში. ცოტში, ჯიბაში. აი ახლა დავაკეთე. რა წავაკეთე ბიჭო? კაი, მოდი, მე ვიცი რაც უნდა ვქნათ ახლა. ფასტი. ეს გაისვრის. მიდი აბა. სამი რო შვეტო ერთად. დავაი. დავაი. ძალიან მიზერულ რაღაცეებს ვიგებთ. ხო. რატომ მგონია რომ რაღაც უნდა და გაიცროლავს? 0.001%-ია მაგის შანსი. მორთო სახელზე. სააღოლ მორთო მართლა. ჰიდროელექტროსადგური დააგდე შეჩემ. სამჯერ თქვი და გავრმაგდებ. ოხ. კაროჩე საგინებელი რაცა ყველაფერი მურთო სახელზეო ბიჭო ეს ხო ახერებს იძახის. ვაიმე? საღოლ. ვაი შენი. აგინე რა ნიკო, დაგინე რა არ დააგდო ბიჭო აუ. ისე გაჭედა მეგონი არ. დედაც ვატირ. ბიზონი 51 არა უშავს დოლარი. ხალხო, ჩვენ კაროჩე მოვიხოდებით და დავბრუნდებით პრომოკოდი აგებს და.